საქართველოსა და აზერბაიჯანის რესპუბლიკის შორის ეკონომიკური თანამშრომლობის ერთობლივი მთავრობათაშორისო კომისიის მიერ ცნობის ოფიცი. ხელსაწერი: საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი და აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი ბატონი ალიასაძე. მემორანდუმები, რასაც დღეს ხელი მოეწერა, არის სწორედ სამთავრობათაშორისო კომისიის შიგნით განხილული თემების და დისკუსიის შედეგი. ეს მემორანდუმები არის უკვე ის კონკრეტული მიმართულებით სექტორალური კუთხით თანამშრომლობა, რომელიც ხორციელდებოდა და მომავალშიც განხორციელდება საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის. რა თქმა უნდა, ესეც ხელს შეუწყობს გრძელვადიან მშვიდობას და სტაბილურობას და იმ მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარებას.